მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. თქვენი ყოფებით ტარო სარხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა, ასე თემაზე. როგორ ხედავთ სამყარო ეხლა? როგორ იქნება და რა იქნება თქვენკენ? აბა ვნახოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. თქვენთვის გაიშლება საჯაროდ ტარო ზელანდიის დასტა. აი ეს დასტა ასე გამოიყურება. აი ესეთია. თითოეული არკანი გვეუბნება თუ როგორი გზა ვირჩიოთ, რომელი გზა ვირჩიოთ, რას გვთავაზობთ, რას კარნახობს სამყარო. ძალიან საინტერესო დასტა, ძალიან. როგორც ოშო ძენ ტარო შეგიყვარდათ, აი ისე შეგაყვარებთ თავს აი ეს დასტა, თავისი სიბრძნით, თავისი ღრმა ეზოთერული ინფორმაციით. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია, ვისაც გამოადგება ეს ინფორმაცია და ვისაც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ეს ინფორმაცია. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი ვიდეოები, ასეთი საჯარო, ტაროს საჯარო გაშლები. როგორ ხედავთ სამყარო ეხლა? როგორ იქნება და რა იქნება თქვენ ცხოვრებაში? მომავალში, მომავალში. ვნახოთ, როგორ ხედავთ სამყარო ეხლა. ამოვიღოთ, აი ესე გავაკეთოთ. როგორ ხედავთ სამყარო ეხლა? ჩაიფიქრეთ, რომელიმე დასტაში ის გავათანაბოთ ცოტა, თორე შუაში ცოტაა. აი ესე. ცოტა კიდე დავამატოთ. აი ესე. ჩაიფიქრეთ რომელიმეში. ეს არის ერთი დასტა და გავყავი სამ ნაწილად. რომელიმეში ჩაიფიქრეთ თქვენი ჩანაფიქრი, ესე იგი როგორ ხედავთ სამყარო ეხლა? როგორ იქნება და რა იქნება თქვენ ცხოვრებაში, სულ უახლოვეს მომავალში? ჩაიფიქრეთ, მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება რომელიმესკენ. ანაკეთ, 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 ჩაიფიქრეთ. ვინც აქეთ ჩაიფიქრეთ. ესე იგი, ნახოთ აბა. როგორ უკმაყოფილო ხართ თქვენ ცხოვრების, ძალიან უკმაყოფილო ხართ. და შეიძლება ითქვას, რომ აი უიმედოდ უყურებთ მომავალს, არაფრის იმედი არ აქვთ, გაბრაზებული ხართ სამყაროზე. გაბრაზებული ხართ, რომ აი რაც გინდათ, ისე რომ არ ხდება. სამყაროს რატო უბრაზდებით, ჩემო კარგო? როცა ჩვენშივია პრობლემა, რატო ვაბრალებთ სხვას, რატო გვაქვს ჩვენ ეს თვისება? ყველაფრის მიზეზი და თავი არის ჩვენში. ნუ რავის ნუ ვადანაშაულებთ, მით უმეტეს სამყაროს. სამყარო პირიქით ჩვენზე ზრუნავს. როგორც რა ხასიათსაც გამოასხივებთ, ისე დაგიდგებათ ცხოვრება, ისე დაგიდგებათ სამყარო. აი აქ ჩანს თქვენი უკმაყოფილება სამყაროთი. უბრასდებით. და ეს ენერგეტიკა თქვენში არის ისე აკუმულირებული, აი ეს უარყოფითი ემოციები, ნეგატიური ემოციები, რომ ნახეთ, ფაქტიურად უხილავ ცეცხლის ალში ხართ გახვეული. ამიტომ რჩევა ტაროსგან ასეთია, რომ განთავისუფლდით ამ სიბრაზისგან, განთავისუფლდით ამ წყენისგან. თუ თქვა რაღაც არ ხდება ისე როგორც თქვენ გინდათ, ესე იგი ესეა საჭირო. ესე იგი ესეა საჭირო ეხლა ამ შემთხვევაში თქვენთვის. განთავისუფლდით, მოეშვით, მედიტაციური ტექნიკა ჩაატარეთ, მედიტაციები ან ლოცვები. განთავისუფლდით აი ამ რაღაცა უარყოფითი ფიქრებისგან. და როგორი ფიქრებისგან, იცი? რაღაც გაქვთ მიზანი დასახული და არა ის უნდა ასრულდეს აუცილებლად, არა. აი ხო არიან ისეთ ბავშვები რომ ამოიჩემებენ რაღაცა სათამაშოს, მინდა, მინდა, მინდა. აი ესე ხართ თქვენც.
თუ არ გამოდის რაღაცა საქმე, მე ბრაზდებით სამყაროზე და ყველაზე, ყველაზე და ყველაფერზე. ესე არ არის. თუ რამე არ გამოდის, გაეშვით. ესე იგი ეს თქვენი თემა არ არის. ძალიან მარტივად. არ გინდათ ეს ნერვიულობა. არ დაიავადმყოფოთ თავი. იმიტომ რომ აქ ძალიან ესეთი ცეცხლოვანი და ძალიან ცხელი ენერგიები ტრიალებს. ამიტომ არ გირჩევთ. ვინც აქ ჩაიფიქრეთ, ნახოთ. ვინც აქ ჩაიფიქრეთ. აქ ჩანს პიროვნება, რომელიც ფანატიკურად უყურებს თავის კონკრეტულ რაღაცა სიტუაციას თუ პიროვნებას, ну აფანატებს, აი ამ რაღაცა მოვლენაზე თუ ადამიანზე. ეს მოვლენა არის ძალიან მნიშვნელოვანი მისთვის. ზიაღმატებული. ძალიან დიდ დროს უთმობთ აი ამ ფიქრს. ძალიან დიდ დროს. გინდათ რაღაცნაირად მოპოვება ამისი, ამ თქვენი ჩანაფიქრის, მიღწევა იქამდე რომ მიწვდეთ. და ამის გამო თქვენ კარგავთ ძალიან დიდ ენერგიას, ძალას, ну, კოსმურ ენერგიაზე საუბარი, უნივერსალურ ენერგიებზე, რომელსაც თქვენ კარგავთ აი ამ სურვილის პროცესში, რომ თქვენ გინდათ რომ მიაღწიოთ რაღაც აი თქვენს იდეალს. ამას ქვია ფაქტიურად გაფანატება. აქაც თითქმის იგივე სიტუაცია, რაც ამაში, მაგრამ იმისგან განსხვავებით, რომ აქ ძალიან დიდი ცეცხლოვანი ენერგიები და რაღაც უარყოფითი ნეგატივი გიგროვდებათ. აქ იმდენად აგრესიას იძენს თქვენი აი სურვილი. გინდათ და მორჩა. სხვა ვერავინ ვერ გადაგეღობებათ, მაგრამ აი აქ პიროვნება თავის თავში იკლავს ამ სურვილს. გესმით? ეს პიროვნება ხარჯავს, რა თქმა უნდა, ენერგიას და ესეც კარგავს ენერგიას. მაგრამ როიტყვენ, აი ეს არ გამოხატავს, ეს ჩუმადი ტანჯება. ორივე, რა თქმა უნდა, ორივე დამღუპველია და მავნებელი ადამიანისთვის. ორივე. სამყაროს პრინციპი, რომ დაიცვათ ოქროს შუალედი, არის ყველაზე ძალიან კარგი. არც აქ იცავთ აი ამ ვარიანტში და არც აქ. პიროვნება, რომელიც გადაშვებულია თავით, აი ამ თავის სურვილებში და შეიძლება ითქვას, თვით გვემა, რაღაც თავისთავად თვითონ იტანჯავს აი ამ ფიქრებით, ამ სევდაში, დეპრესიაში, ფიქრებში. და ნახეთ თქვენი იდეალი რა მშვენივრად გრძნობს თავს, რატომ იცით? თქვენ ყვებავთ თქვენი ენერგიით. ხედავთ რას დაემსგავსეთ? უღონო, დაჩაჩანაკებული, დასუსტებული. სამაგიეროდ თქვენი ენერგია მიდის აქეთკენ. შეიძლება ეს იყოს პიროვნება, ან შეიძლება იყოს სიტუაცია, რომელიც გინდათ უბრალოდ რომ ხელში ჩაიგდოთ, რომელიც გინდათ რომ უბრალოდ იმ სიტუაციაში აღმოჩნდეთ. თქვენ ყვებავთ აი ამ სიტუაციას, ის ჩვენი რა გრძნობს თავს გალამაზებული და ამ ენერგიებით გამდიდრებული, მაგრამ თქვენ ნახეთ რა მდგომარეობაში ხართ. ამიტომ გაუფრთხილდით შემოკარგებო კოსმიურ ენერგიებს, დააფასეთ უნივერსალური ენერგიები, ღვთის მადლი დააფასეთ, რაც მოდის თქვენკენ. და მიმართეთ ეს ენერგიები უფრო სასარგებლო მიმართულებით. სასარგებლო გზა მიეცით აი ამ ენერგიებს, ან შემოქმედებითად დაითვირთეთ თავი. ხო, იმიტომ რომ ადამიანი რო ჩნდება ქვეყანაზე, ხო, სამყარო მას ანიჭებს რაღაცა ნიჭს. ზოგს მხატვრობა შეუძლია. ზოგს დაკვრა, ზოგს სიმღერა. ზოგს რა და ზოგს რა. ზოგი პოეტია. ზოგი, რა ვიცი, სხვადასხვა ნიჭი არსებობს, ხო? ზოგს ლოგიკა, ზოგს ორატორია. აი ესე, თქვენს გექნებათ რაღაცა ნიჭი და ჯობს აი ეს ენერგია, რაც თქვენშია და რომელსაც ანიავებთ აი ასე და მიმართავთ რაღაც კონკრეტული ადამიანისკენ, ან კონკრეტული სიტუაციისკენ, ჯობს რომ თქვენ გამოიყენოთ და გაწონასწორდეთ. კი ბატონო, გაგზავნეთ ენერგია, მაგრამ ზომიერად, ისე არა რომ თქვენ დაკნინდეთ, ისე არა რომ თქვენ გასაწყდეთ. დაუფრთხილდით თქვენს ენერგიებს, ეს არის თქვენი საკუთარი. არ გაუფრთხილდებით,
მაშინ ორგანიზმი დაავადდება. აი ეს უნდა იცოდეთ, იმიტომ რომ იმუნიტეტი სუსტდება. როცა იმუნიტეტი სუსტდება, ათასგვარი დაავადება იჩენს ხოლმე თავს. გაუფრთხილდეთ საკუთარ თავს. მესამე დაგვრჩა აი ეს. ესე იგი საუბრობთ ასე თემაზე. როგორ ხედავთ სამყარო ეხლა? როგორ იქნება, რა იქნება თქვენ ცხოვრებაში ახლო მომავლიდან? ნახოთ, აქედან ახოთ ეს. აი აქ ნახეთ რა ხდება. ეს არის ბუმერანგი. ყველამ ძალიან კარგად ვიცით ბუმერანგის პრინციპი. მე ამ ყველაფერზე ცალკეულ ვიდეოებში მე ამაზე ვსაუბრობ თქვენთან, მაგრამ ეხლა თითოეული არკანი არის ის ჩემი წინადადება, რომელიც ყველა ვიდეოში მაქვს სათითაოდ აი განაწილებული. ყველა ის იდეა, ყველა ის აზრი არის ამ დასტაში. აქედან ვიცი მე და აქედან გესაუბრებით თქვენ. ეს არის ზელანდის ტარო, უძვირფასეს. მინდა გითხრათ, უძვირფასეს. ჩემი ნება რომ იყოს, მაგალითად ამას შევიტანდი სკოლაში, როგორც დედაენა, აი ესე უნდა ისწავლებოდეს. როგორ გაართვას თავი ადამიანმა ცხოვრებისეულ პრობლემებს. ეს პიროვნული სიძლიერები, სიძლიერისთვის, პიროვნული გაძლიერების, სულიერი გაძლიერებისთვის. უძლიერესი დასტა, უძლიერესი. შეგიძლიათ დაპოსტოთ, დაგუგლოთ, ვიდეოები ნახოთ YouTube-ის არხზე. ზელანდი, ვაძიმ ზელანდის ვიდეოები მოусმინეთ. აგრეთვე სტატიები, რომელიც ქართულ ენაზე არის გამოთარგმნილი, magma.gi, magma.gi-ის საიტიდანაც ნახავთ ქართულად. იქ ნახავთ აი ამ თითოეული დასტის განმარტებას. და ამას ერქმება, ესე იგი, ესე უნდა მონახოთ ვარიანტთა სივრცის ვარიანტები, აი რაღაცა ესე. ტრანსერფინგი. ტრანსერფინგი, აი ესე უნდა მონახოთ. მაგმაჯის საიტი, იქ ჩაწერთ საძიებო ფანჯარაში ტრანსერფინგი. და ამოგდებს აი ამას ზელანდიის აი ამ არკანებს და მათ მნიშვნელობას. ხო, ესე იგი საუბრობდით ამაზე. რაც ჩაიფიქრეთ აი აქ. ეს არის ბუმერანგის პრინციპი. ეხლა აქ ესეთი სიტუაცია. თქვენ უნდა აკონტროლოთ თქვენი ემოციები. როგორც ვიცით, სამყაროს როგორც შევხედავთ, ისეთი მოვლენები ხდება. იმ მოვლენებს ვიზიდავთ, იმ სიტუაციებს ვიზიდავთ. აგრესიას გამოასხივებს ადამიანი, აგრესიას მიიღებს. სიყვარულს დათესავ, სიყვარულს მიიღებ. ახლა შეიძლება ეხლა მეპასუხოთ, რომ მასეც არ არის, ხო? იცით რა არის? ეს ყველაფერი აგრესია და სიყვარული და ყველაფერი შურიზება, მოთბინება, მიტევება, ეს ყველაფერი არის ენერგიები. რა ენერგიებსაც გამოვასხივებთ, ის გვებრუნდება ბუმერანგის პრინციპით. შეიძლება იმ წუთშივე ვერ ვიგრძნოთ ეს დაბრუნება, მაგრამ ხვალზე, ერთ კვირაში, ერთ თვეში ისეთ დროს დაგვებრუნდება, როცა წარმოდგენაც არ გექნებათ, როცა ძალიან საჭირო იქნება თქვენთვის, აი ისეთ დროს დაგვებრუნდებათ. ამიტომ, ჩემო კარგებო, გააკონტროლეთ ის ემოციები, ის თქვენი ქცევები, რასაც თქვენ ასხივებთ და რასაც თქვენ მოიმოქმედებთ ყოველ წუთიერად, ყოველ დღე ადამიანებთან მიმართებაში. აქ ჩანს ბუმერანგი სიტუაცია, რომელშიც თქვენი მყოფებით უნდა გააკონტროლოთ თქვენი თავი. მომენტებში აგრესიას ვერ მალავთ, ვერ აკონტროლებთ თქვენ თავს. არის მომენტები, როცა ცეცხლს ისვრით სიტყვით ან და თქვენი საქციელით. აქ ჩანს აგრესია, ცოტა იყოს დაუნდობლობა. ეს ყველაფერი რითია გამოწვეული? პატივმოყვარეობით, მესაკუთრეობით. როცა ადამიანი იმას ვერ აღწევს, რაც უნდა, ის უკვე გადადის აგრესიაზე. ბევრი ვერ ხვდება, რომ ასე პირიქით შორდება იმ ჩანაფიქრს, დასახულ მიზანს, პირიქით უფრო შორდება. ძალით და აგრესით მოპოვებული ეს არ არის ნამდვილი, ეს არ არის ნაღდი მოპოვებული. ძალით, რასაც მიიზიდავთ, ასევე ძალით განგეზიდებათ. ესეც დაიმახსოვრეთ. ამიტომ სიყვარულით, მოთბინებით, მართალია ცოტა რაღაცა პერიოდი დაგჭირდებათ, მაგრამ უნდა მოითბინოთ, აუცილებლად მიაღწევთ. აი ესეთი იყო პასუხი აი მესამე ვარიანტზე.
ჩემო კარგებო, დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ ისმინეთ. ვიცი რომ კიდევ გინდოდათ შემი მოსმენა, ამას ვგრძნობ. არაუშავს სხვა ვიდეოში განვაგრძობთ ამ თემაზე საუბარს და თქვენთვის ისევ გაიშლება ზელანდიის ტარო. ეს არის ტრანსერფინგი ვარიანტა სივრცე. სივრცის ვარიანტები უფრო სწორად. სივრცის ვარიანტები და მე თქვენ უნდა გაჩვენოთ ახლა. აქ არის ესეთი. აი, ნახეთ. სამყარო ზრუნავს ჩვენზე, სამყაროს ვუყვარვართ ჩვენ. თუ რამე ისე არ მოხდება ჩვენ ცხოვრებაში, ესე იგი, იმ პერიოდში არ ვართ ჩვენ მზად იმისთვის, ანდა არ არის საჭირო ჩვენთვის. ანდა ასეთი რამეც ხდება და უშოთ რაღაცა განსაცდელი მოხდა, ხო? ეს განსაცდელი შეიძლება უფრო უარესისგან გიცავდეთ. ამიტომ მიიღეთ განსაცდელი მეგობრულად. ნუ შფოთავთ, ნუ განერვიულდებით, ესე იგი, ესეა საჭირო თქვენთვის. ესე ამ პერიოდში თქვენი სულიერი განვითარებისთვის. გვაბობთ რომ მომისმინეთ, დიდი მადლობა რომ მიყურეთ. ვინც იწერს ჩემს არხს და ვინც გამოიწერა, ყველას დიდი მადლობა, ჩემო კარგებო, უღრმესი მადლობა ყველას. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლას, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ და გავშალოთ თქვენთვის ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენ იქნებით უშუალოდ შემკითხველი ტაროსთან. თქვენი საუბრებთ, მე მოგისმენთ. მე ვიქნები შუამავალი თქვენსა და ტაროს შორის. თქვენ დასვათ შეკითხვას მე მოგაწოდებთ ტაროდან ინფორმაციას. თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. აი ასე გვეხმარება ტარო ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.